საღამო უშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა და მინდა შევეკითხო ტაროს ასეთი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ. ტარო გაიშლება 5 ვარიანტად და ეს ინფორმაცია იქნება ასეთ თემაზე. დღევანდელი დღის სამოქმედო გეგმა. ანუ კონკრეტულად დღევანდელ დღეზე კი არ არის საუბარი, ზოგადად, ესე იგი ამ ეტაპზე როგორ უნდა იმოქმედოთ. მოდით აბა შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს ამ ეტაპზე რა სამოქმედო გეგმას გთავაზობთ. რაღაც კონკრეტულ სიტუაციაში. რა სამოქმედო გეგმას გთავაზობთ რაღაც კონკრეტულ სიტუაციაში. ტარო გაიშლება 5 ვარიანტად. დავნახოთ, რა სამოქმედო გეგმას გთავაზობთ ოშო ძენ ტარო კონკრეტულ სიტუაციაში. ეს იგი სიტუაცია, რომელიც ესეთია. მომისმინეთ ახლა სიტუაცია, სადაც თქვენ გჭირდებათ გამჭრიახი გონება, იმიტომ რომ იქნება ამ სიტუაციაში თქვენი მოტყუების დიდი ალბათობა. თქვენი გაცურების, მოტყუების, გადაგდების, ხო გესმით? ეს შეიძლება მიმართონ აგრესიასაც კი, მიმართავენ ეშმაკობას, მიმართავენ მლიქნელობას, მიმართავენ კიდევ აი ყველანაირ დიპლომატიურ ხრიკებს, ხო გესმით? და თქვენ ამ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ? თქვენ მათ ვერ შეცვლით, თქვენ ვერ შეცვლით სიტუაციას, თქვენ უნდა შეინარჩუნოთ სიმშვიდე, უნდა გაერიდოთ ამ სიტუაციას, უნდა აღმართოთ ბარიერი ამ სიტუაციასა და თქვენ შორის. ბარიერი ეხლავე გასწავლით როგორ. ვიზუალიზაციის პრინციპით აღმართეთ აი ესეთი უხილავი კედელი ამ სიტუაციასა და თქვენ შორის. კიდევ გეუბნებით, თქვენ ვერ შეცვლით ამ სიტუაციას. არ ღირს ბრძოლა და თქვენ მოიქეცით აი ასე. ესე იგი ენერგეტიკული კედელი აღმართეთ, როგორც გითხარით და მოახდინეთ აგრეთვე, ძალიან კარგი იქნება მედიტაცია, რომ თქვენ მოიპოვოთ სულიერი სიმშვიდე. ხომ გესმით? სულიერი სიმშვიდე, ვინაიდან ეს არის აუცილებელი პირობა თქვენთვის, ვინაიდან აი ეს მოცემული სიტუაცია, ამ სიტუაციას სამყარო გიმზადებთ სპეციალურად, რომ თქვენგან წაიღოს უზარმაზარი ენერგია. გაიგეთ? იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენ ეს ენერგია, თქვენ უნდა მოძებნოთ ყველაზე ჰარმონიული, ყველაზე იდეალური ვარიანტი, ეს არის მედიტაცია. ეს არის ლოცვები, ეს არის გარიდება, თავის გარიდება ამ სიტუაციიდან. გამიგეთხო, რასაც ვამბობ? არავითარ შემთხვევაში არ ჩაებათ ამ სიტუაციაში. ტარო გირჩევთ ამას, რომ მედიტაციური გზით, ლოცვების გზით, სამყაროსთან ახლოს დადგომის გზით თქვენ გაძლიერდეთ და არ მისცეთ არავის საშუალება, რომ თქვენი ენერგიები წაიღონ. წინააღმდეგ შემთხვევაში, აი, აბა რა მოხდება? აბა ვნახოთ, რა მოხდება? რა პასუხი აქვს ამაზე? რა მოხდება წინააღმდეგ შემთხვევაში, თქვენ თუ არ გაითვალისწინებთ ტაროს ამ რჩევას? აი რა მოხდება, ჩემო კარგო? მოხდება თქვენი ცნობიერების გარღვევა, ასე ვთქვათ, განერვიულება, აი მინდა გაჩვენოთ. შეიძლება ითქვას თქვენი ენერგიის წაგლეჯვა,
სუფთა ენერგიის წაგლეჯვა, თქვენ თავს იგრძნობთ ძალიან დასუსტებულად, ვინაიდან თქვენ იქნებით ამ სიტუაციაში დამარცხებული. ეს დამარცხება იმოქმედებს თქვენს მომავალ ნაბიჯებზე. ხომ გესმით? თქვენს მომავალზედაც იმოქმედებს, უახლოვეს მომავალზე. იმდენად იგრძნობთ თავს გამოფიტულად და იმდენად იგრძნობთ თავს წარუმატებლად, რომ ეს შემდეგ აისახება თქვენს საქმიანობაზედაც, თქვენს პირად ცხოვრებაზედაც. თქვენ დაიწყებთ მოქმედებას უფრო ნელა, შენელებულად. შეიძლება კარიერამაც იწყოს დაღმა, სვლა და წარუმატებლობა დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ გაითვალისწინეთ ჩემო კარგო, რომ სიტუაცია, რომელიც გელოდებათ თქვენ, არავითარ შემთხვევაში არ ჩაერთოთ ამ სიტუაციაში, არ მიიღოთ მონაწილეობა, ვინაიდან ეს არის ერთგვარი ხაფანგი იმისათვის, რომ თქვენ დასუსტდეთ. ეს არის გამოცდა, სამყაროს მიერ განსაცდელი ბარიერი, ასე ვთქვათ, რომელიც თქვენ უნდა გადალახოთ. აი ესე ძალიან ჭკვიანურად და ბრძნულად. აი ესეთი იყო ეს რჩევა. და მინდა გაჩვენოთ აი ეს რჩევა, რაც ტარო მგირჩიათ თქვენ, რომ გადგეთ ცალკე და სამყაროსთან დადგეთ ახლოს მედიტაციებით, ლოცვებით და ასე შემდეგ. ეს იყო პირველი ვარიანტი. ეს იყო პირველი ვარიანტი და ახლა მეორე ვარიანტი. როგორ უნდა მოიქცეთ დღეს? რას გთავაზობთ ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ თქვენი სამოქმედო გეგმა? როგორია დღეს თქვენი სამოქმედო გეგმა? როგორია დღეს? აბა ნახოთ. როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა დღეს, ამ ეტაპზე, კონკრეტულად დღეს კი არა, ამ ეტაპზე. აბა ნახოთ, რა პასუხი აქვს ტაროს ამაზე. თქვენი სამოქმედო გეგმა, რა ხდება ეს სიტუაცია, რომელშიც თქვენ ხვდებით, არიცით როგორ მოიქცეთ და როგორ გაართვათ თავი ამ სიტუაციას. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის კარმული კარტი. თქვენ გონიათ, რომ იცით, მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიდგეს, თქვენ ძალიან სუსტად იგრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. მარცხი გარდაუვალია. შემდეგ, აი აქ ჩანს კიდევაც მარცხი, რომ გარდაუვალია. თქვენში ხდება რაღაცა ნეგატიური ენერგიების ჩახშობა, გესმით, რომელსაც ვერ უშვებთ გარეთ. და ეს ნეგატიური ენერგიები პირდაპირ თქვენს ჯანმრთელობაზე მოქმედებს. ყოველივე ეს იწვევს ახალ ხედვას. ანუ რამ აქვს მხედველობაში განსაცდელი, რომელიც წარმოდგენილია აი ამ რაღაცა სიტუაციით, თქვენ შეგძენთ ინტუიციას ქვეცნობიერად და რაღაცებზე თქვენ დაიწყებთ ახალ რაღაცების მიმართ დაიწყებთ, იცით რა, ახლებურად ყურებას დაუწყებთ, ახლებურად, გესმით, რაღაც გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში და შეიძლება ითქვას, გაგიკვირდეთ კიდევაც, რომ ადრე აი ამ მოვლენებს თქვენ ხედავდით უფრო გართულებულად, უფრო რთულად. თქვენ უფრო გაღიზიანებდათ ის ძველ წინათ და ეხლა კი ძალიან სხვანაირად უყურებთ ყველაფერს, ხო გესმით? და აი ამ თქვენს შეხედულებას შეცვლის სწორედ აი ეს სიტუაცია, რომელიც არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული და ესე იგი ტარო გთავაზობთ ამ სიტუაციიდან გამოსვლის, აი ამ საშუალებას, ამ გზას. მხოლოდ ახალი ხედვა, მხოლოდ ახალი ხედვა გიშველით თქვენ ამ სიტუაციიდან გამოსვლაში. გესმით? ახალი ხედვა.
ხო, აი ესეთი იყო და ვნახოთ, აბა კიდევ შევეკითხოთ ასეთი შეკითხვა. როგორი იქნება თქვენი შემდეგი, აი ამას რომ გადალახავთ ამ სიტუაციას, როგორი იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯები? ვნახოთ აბა. ცხოვრებაში თქვენი შემდეგი ნაბიჯები. შვენიერი, ძალიან კარგი. თქვენთან ახლოს არის სამყარო, ჩემოკარგო ადამიანები, საზოგადოება, სოციუმში მშვენივრად გრძნობთ თავს და სამყაროსთან ხართ დაახლოვებული. სავარაუდოდ აქ ჩანს, რომ ან ლოცვებით, ან მედიტაციური საშუალებებით თქვენ ახდენთ აი ამ კავშირებს სამყაროსთან. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. და მესამე ვარიანტი. რას გთავაზობთ ტარო მოცემულ სიტუაციაში? როგორ უნდა მოიქცეთ? ვნახოთ გამოსავალი რაში მდგომარეობს, როგორ უნდა მოიქცეთ. სიტუაცია არის სტრესული, ნამდვილად, და აგრეთვე რაღაც ხიბლში ხართ თითქოს, რაღაცა მიღწეულით კმაყოფილი ხართ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ჩემოკარგო. ამისათვის უნდა იმოქმედოთ, კიდევ უფრო უნდა განვითარდეთ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაჩერდეთ ერთ დონეზე. ხართ სტრესულ სიტუაციაში, რომ მეტყვიან ბეწვის ხიდზე გადიხართ, რომ პატარა ბიძგიც და როგორც სახაერო ბურთი შეიძლება ისე გასკდეს თქვენი კარიერა და თქვენი წარმატება და ისე ჩაიფუშოს. ამისათვის გთავაზობთ ტარო თქვენ ასეთ რამეს. აი თქვენი პირადი საკითხებიც ამოვიდა აქ. პირადი, სადაც უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, ჩანს ესეთი ურთიერთობა, სადაც ღალატს აქვს ადგილი, ღალატს. ხო, შემდეგი ნაბიჯები თქვენი ჩანს ძალიან კარგი და პოზიტიური. მოდით აბა ვნახოთ, აი ამ ყველაფერს როგორ დააღწევთ თავს, ნახოთ. კონფლიქტურად დააღწევთ თავს, მაგრამ შემდეგი ნაბიჯი არის ძალიან პოზიტიური. ხო, თქვენ თავს უწესებთ კონტროლს, ძალიან კარგი, რომ ესე იგი თქვენ არ განრისხდებით და ამით თქვენ არ დაიზიანებთ თქვენს ენერგეტიკას, თქვენს ბიოველს. ძალიან შეგნებულად, ძალიან ჰარმონიულად, რომ თქვენ თქვენი ენერგიების, პოზიტიური ენერგიების მობილიზებით შეძლებთ აი ამ სიტუაციის გადალახვას. ხო, აი სიტუაცია არ მომეწონა, ცოტა ხიბლში იმყოფებით და თქვენი პირადი საკითხებიც როიტყვენ აი ურთიერთობის გაწყვეტის პირზეა თქვენი ურთიერთობა. ამას მოყვება კონფლიქტური სიტუაცია, თქვენი კონტროლი ძალიან ისე როიტყვენ მშვიდობიანად გაუშვებთ აი ამ სიტუაციას თქვენი ცხოვრებიდან და ჩანს თქვენი ბედნიერი მომავალი, გაწონა, სწორებულობა და ჰარმონია. აი ესეთი იყო მეოთხე ვარიანტი და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტი. დღევანდელი დღის ერთი წამით ხო, ჩაფიქრებული სიტუაციიდან გამოსვლის საშუალებები. როგორ გამოხვიდეთ ჩაფიქრებული სიტუაციიდან და როგორ უნდა მოიქცეთ? აბა რას გთავაზობთ ტარო? ვნახოთ. სიტუაცია გამოჩნდა თქვენი, სადაც ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, ზებედნიერად, მაგრამ თქვენ გავიწყდებათ. სამყაროს დაუწერელი კანონი, რომ ძალიან ბედნიერები, რომლებიც არ ივიწყებენ, უფრო სწორად, რომელსაც ავიწყდებათ, რომ შეიძლება
არსებობდეს ამ ბედნიერების რაღაც დასასრული, რომ ერთხელაც დასრულდება ეს ბედნიერება, შეიძლება მოხდეს მარცხი, ხო? დამარცხება, ასე ვთქვათ, დაშვება ძირს. ხო, აი ეს ისეთი სიტუაცია გაქვთ, რომ თქვენ არ უფიქრდებით ამას, რომ შეიძლება დამარცხდეთ. ჩვენ ივრად გრძნობთ ძალიან ბედნიერად ფიზიკურ დონეზე, კმაყოფილი, სექსუალურად, მატერიალურად, ყველაფერი, მაგრამ ამას მოსდევს უკვე, ნახეთ, ვარდნა და დეპრესია. საკუთარ თავში ჩაღმავება, საკუთარ თავში თქვენი თავის დადანაშაულება, მწუხარება და ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ, როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და არ იცით, როგორ მოიქცეთ. კი ბატონო. ამას მოსდევს კიდევ თქვენი ფიზიკური მდგომარეობის გაუარესებაც ემოციების ფონზე და რამდენადაც ყველანაირი ავადმყოფობა არის ჩვენი ენერგიების როგორც გამწმენდის საშუალება, არ შეგეშინდეთ ამ განსაცდელების შემოკარგო. თქვენი ენერგიები გაიწმინდება აი ამ განსაცდელით, რასაც თქვენ გადაივლით და აბა ვნახოთ ყოველივე ამის მერე ამ გაწმენდილი ბიოველით და ენერგიებით როგორ გააგრძელებთ გზას, როგორი მომავალი გელოდებათ. აბა ვნახოთ როგორი მომავალი გელოდებათ. ხო, უცბად რო იტყვიან, აი ვერ აღიდგენთ აი ამ იმ ცხოვრებას, რაც გაქვთ გავლილი, იმ ბედნიერებას. შეიძლება ეს ბედნიერება, ასეთი დოზით ეს ბედნიერება და ასეთი მატერიალური კეთილდღეობა აღარ გქონდეთ. დაბა ვნახოთ მაინც. ხო, თქვენ აღიდგენთ ამ ენერგიას შემოკარგო, აგერ ჩანს და თქვენი მონდომება უკვე გაქვთ მიღებული ესეთი გამოცდილება და თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი ენერგიები ჩანს და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ იყავით ფრთხილად. რამდენადაც თქვენ უკვე გაქვთ მიღებული ესეთი გამოცდილება, რომ გადაჭარბებულ ლხინს, გადაჭარბებულ ღრეობას და გადაჭარბებულ რო ვიტყვი მხიარულებას ყოველთვის მოყვება დაღმავალი პერიოდი, სევდა დეპრესია. რამდენადაც ეს არის დაუწერელი კანონია სამყაროში, ხო? რამდენადაც აი თუ ადამიანი ძალიან ჩაეფლობა მხიარულებაში, ნუ იტყვიან აი ფუფუნებაში, ამას მოყვება მარცხი. ხო, ხვდებით, რასაც ვამბობ? და ამიტომ გაწონასწორებულობა საჭირო, ხო გესმით? ყველაფერში არის გაწონასწორებულობა, ზომიერება. ეს არის დაუწერელი კანონი სამყაროსი. ზომიერება შეინარჩუნეთ ყველაფერში. თუ ამას არ განახორციელებთ თქვენ ცხოვრებაში, კიდევ გექნებათ მარცხი. მინდა გაგაფრთხილოთ. ხო, ასე რომ გაითვალისწინეთ, ზომიერებას მიმართეთ ყველაფერში. ხო, ესეთი იყო მეხუთე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ინფორმაციაა თქვენი და გაითვალისწინეთ, ინფორმაციები მიღებული გაქვთ და ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე ხართ გაფრთხილებული, რომ კონკრეტულ სიტუაციაში იყოთ ფრთხილად. ასეთი რჩევები მოგცათ ტარომ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ და დალაიქეთ ვიდეო, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.